როგორ გაურბეს სისხლის მოსახლეობა და სად გრილდებიან ისინი, ვინც დედაქალაქიდან გასვლა ვერ მოახერხეს, სად ერთობიან თბილისელები და რა უჯდებათ გაგრილება ზაფხულის ხელდღეებში, ნახეთ ვატო ბჟალავას რეპორტაჟი. წყალი გარუჯვა ცივი ყაბა და გამაგრილებელი სასმელები ეს ზაფხულის განუყოფელი ნაწილია. ის ვინც თბილისიდან ვერ გავიდა ზაფხულის ცხელდღეებს დედაქალაქის მიმდებარე დარსებულ ტბებსა და საცურაო აუზებში ატარებს. თბილისის ყველაზე დიდი ტბის თბილისის ზღვის ნაწილს სახელმწიფო აკონტროლებს. მიუხედავად დაბინძურებული პლაჟისა თბილისის ზღვაზე დამსვენებელი მაინც ბევრია. ელემენტარულად პლაჟი არ არის გაკეთებული, სხვათა შედარებით ბინძური არის და ელემენტარული პირობები არ არის დასასვენებლად. ალია ძალიან ჭუჭყანი და ვერ შევდივართ. აი სადაც პლაჟიც არაა ნორმალური. თბილისის ზღვაზე მოსახლეობის უსაფრთხოება სამაშველო სამსახური აკონტროლებს, ხოლო დასუფთავებაზე თბილისის დასუფთავების სამსახურის ზრუნავს. სამაშველო სამსახურის თანამშრომლები დამსვენებელთა დაუდევრობაზე საუბრობენ. ბილით ადრე იწყებენ დასუფთავებას და თელი დღის განმავლობაში ასუფთავებენ, მაგრამ მოსახლეობა თვითონ იქცევა ძალიან ცუდად, იმიტომ რომ თავიანთ ნარჩენები რაც რჩება, ყველაფერს ადგილზე ტოვებენ, იმის მიუხედავად რომ მთელი პლიაჟის ტერიტორიაზე აგვისურნები არის. განსხვავებული სიტუაციაა კერძო საკუთრებაში მყოფ ტბებზე. თეთრ ტბასა და ლისის ტბაზე სანაპირო დასუფთავებულია და გასართობის საშუალებებიც მეტია, თუმცა კომფორტთან ერთად ფასიც მატულობს. ტერიტორიაზე შესვლა და გაგრილება 3 ლარიდან 10 ლარამდე დაგიჭდებათ. ცხელი ამინდების გამო ამოდის ხალხი, ისვენებენ, გრილდებიან და ჩვენთან ყველაფერი პირობები არის შექმნილი იმისთვის, რომ ადამიანმა ნორმალურად დაისვენოს რა. არის ბუნგალოები, გვაქვს კლუბი, გვაქვს საცურაო აუზიც, გვაქვს აგერ შეზლონგები. შედარებით უფრო მაღალი ფასები აუზებ ლაგუნაველი თბილისში ერთ-ერთი ყველაზე ძველი აუზია. ზაფხულის ცხელდღეებში გასაგრილებლად მას დღეში რამდენიმე ათეული ადამიანი სტუმრობს.